გესალმებით. Მადლობას გიხდით თქვენი დროისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის. Განცხადებების შეფასებები უმკაცრესია და გარდა შეფასებებისა ბრიტანეთმა თის განცხადება წამოგვეწია ამ მოვლენების კვალდაკვალ, რომ შეჩერდა საქართველოს მთავრობასთან პროგრამული მხარდაჭერა და ასევე შეიზღუდა თავდაცვაში თანამშრომლობა. Რა შედეგები შეიძლება მოჰყვეს იმ მოვლენებს, იმ რეპრესიებს, რომელსაც ქართული ოცნება საკუთარი ხალხის წინააღმდეგ გახორციელებს და რას უნდა ველოდეთ 16 დეკემბერს, როგორც ახლა ამ განცხადებაშია დაანონსებული, რომ დამატებით იზომები იქნება გამოყენებული? Მადლობა მოწვევისთვის, მაკა. სამწუხაროდ მართლდება ის, რაზეც ჩემი კოლეგები და მე დიდი ხნის განმავლობაში ვაფრთხილებდით, როგორც ამ ხელისუფლებას, ისე პირველ რიგში ჩვენ საზოგადოებას, რომ ბიზინა ივანიშვილის ძალაუფლების ვერტიკალის მშენებლობა გამოიწვევს საქართველოს სრულ იზოლაციას ჩვენი პარტნიორებისგან და დღეს არის ესეთი რეალობა უკვე დამდგარი, რომ ევროკავშირი, გაერთიანებული სამეფო, ამერიკის შეერთებული შტატები ერთმანეთს მიყოლებთ, ამას დავამატოთ კიდევ კანადა, რომელსაც თავის დროზე ჰქონდა საკმაოდ მნიშვნელოვანი განვითარების პროგრამები საქართველოში და პრაქტიკულად მთელი ცივილიზებული სამყარო პირდაპირ ამბობს, რომ ამ ხელისუფლებასთან არანაირ კონტაქტს აღარ აპირებს და რომ საქართველო რჩება სრულ პოლიტიკურ, ეკონომიკურ იზოლაციაში რუსეთის ამარა ერთიერთზე. რას ნიშნავს ეს და ამას ძალიან მალე იგრძნობს საქართველოს მოქალაქეები საკუთარ თავზე, რადგან როდესაც ქვეყნის ბიუჯეტს ერთბაშად გამოაკლდა ასობით მილიონი დოლარი და ევრო, ძველი წარმოსადგენი არ არის, რომ უამრავი სოციალური, ინფრასტრუქტურული სხვა პროექტები შეწყდება. როდესაც ამის გარდა ერთ-ერთი მთავარი საფუძველი საქართველოს ეკონომიკის მეტნაკლები მდგრადობის იყო ბალანსი, ხომ, იმისა, რომ რაღაცა ფორმ შეიძლება ეს არისო პირდაპირი კერძო ინვესტიციები, მაგრამ უცხოური დახმარება წარმოადგენდა ერთ-ერთ საფუძველს აი ამ მდგრადობის, მათ შორის ლარის კურსისა. ამ ყველაფრის გაჩერების შედეგად აი შემიძლია ძალიან ცუდი პროგნოზი გავაკეთო, როგორც ეკონომიკისთვის მთლიანად, ისე თითეული ქართული ოჯახისთვის. ეს არ არის უბრალოდ საგარეო პოლიტიკური კურსის ცვლილება, ეს არის დიქტატორული რეჟიმის საბოლოო გაფორმება, რომელთანაც ცივილიზებული ქვეყნები უბრალოდ არ ითანამშრომლებენ. როგორიც არ უნდა იყოს, ვერაფრით ვერ ვიტყვით განვითარებული პროცესების გაანალიზების შეხედვის პარალელურად, რომ მართველი პარტია, ქართული ოცნება, ივანიშვილის რეჟიმი რაიმე უკან გადადგამს, რაიმე ნაბიჯს. ახლა ამას ვამბობ, იმიტომ რომ დეესკალაციისკენ მოწოდება არის. როგორიც არ უნდა იყოს ქართული ოცნების ნაბიჯები, მათ შორის დეესკალაცია, თუნდაც შეწყვიტოს მანდევნა აქციის მონაწილეებისა, განსხვავებული აზრის. მოდით პირდაპირ ვთქვათ, ის ურტყამს განსხვავებულ აზრს, ის აპატიმრებს განსხვავებულ აზრს და პირზე ხელს აფარებს ყველას, ვინცას მისი რეჟიმი არ მოსწონს. მოჰყვება თუ არა ამას კიდევ უფრო მეტი ქმედითი ნაბიჯები დასავლელი პარტნიორების მხრიდან და უნდა ველოდოთ თუ არა, რომ ეს იქნება სანქციები ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირების მისამართით გამოყენებული და მათ შორის ამ ყველაფრის შემოქმედის ივანიშვილის მისამართით გამოყენებული? ხო, ჯერ ამ რეჟიმის ქმედებებზე დიაგიდასტურებთ. ასეთი რეპრესიები დამოუკიდებელი საქართველოს პერიოდში ძნელად თუ გასახსენებელია, მასობრივი, რომელიც ყველას ეხება. ჩემი მეგობარი ამას წინათ ხუმრობდა, რომ ამდენი ექიმი ბერიას მერე არავის დაუჭერიაო. რაც შეეხება სანქციებს, აუცილებლად იქნება, ოღონდ პრობლემა იმაშია, რომ და გეთანხმებით, რომ არანაირი ნიშანი არ არსებობს იმისა, რომ რეჟიმი განიხილავს უკან დახევას იმის გამო, რომ აი არ დააზარალოს საქართველოს მოქალაქეების ინტერესები, ქართული ეკონომიკა. პირიქით, რეჟიმისთვის სრულიად კომფორტულია საერთაშორისო იზოლაციაც და რაც უფრო გაღარიბდება საშუალო საქართველოს მოქალაქე, მით უფრო ადვილად წარმოუდგენია მას
ძალაუფლების შენარჩუნება უფრო იაფი დაუჯდება მისი წარმოდგენით, ძალაუფლების ყიდვა, მომხრეების დაშინება და დანარჩენების იძულება, რომ გაიზიარონ ბედი ასიათასობით ქართველი ემიგრანტისა, რომელმაც დატოვა საქართველო ბოლო წლების განმავლობაში. ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ითვლებოდა, რომ აი მათ მოგვიტანეს ესეთი ძალიან კარგი მშვიდობა განსხვავებით სხვა ქვეყნებისგან. ამით ამაყობდნენ და აი ამ მშვიდობის პერიოდში იყო, როდესაც საქართველოდან პრაქტიკულად გამოსვლა დაიწყო, ბიბლიურ ტერმინს თუ ვიხმართ, და რეალურად ეს არის აი გაქცევა ქვეყნიდან მასობრივი გადასახლება. თუმცა ხა როგორც უყურებთ, არც გაქცევას აპირებს ვინმე არც სახლში ჩაკეტვას და არც გაჩუმებას, ამას მოწმობს უცხოეთი პროტესტი, რომელიც ახლაც გრძელდება და რეჟიმთან შეგუებას არც ერთი მოქალაქე არ აპირებს. ამის დასტურია ხო 12 დღეზე მეტია საპროტესტო აქციები მიდის, მიუხედავად იმისა, რომ სასიკვდილოდ იმეტებენ ადამიანებს. დიდი ალბათობით არ ელოდა რეჟიმი ასეთ რეაქციას, სულ აქვს იმედი, რომ აი დღეიდან და ჩავარდება მუხტი, რომ ხალხი მეტი აღარ გამოვა და ეს არ ვიცი არასწორი გათვლა არის თუ რისი შედეგია. ფაქტია, რომ უამრავი მათი ქმედება უკან შემოუბრუნდა. დავიწყოთ წელს იმით, რომ საერთოდ რუსული კანონის მიღებამდე მათ დიდი საფრთხე არც ემუქრებოდათ, არ არსებობდა. მადლობა ბატონ გიორგი, უნდა დაგემშვიდობოთ.